დღეს ეროვნულ გუნდში განსაკუთრებული სტუმრები გვყავდა 79 სკოლის მოსწავლეები, რომლებიც დაინტერესებული არიან ინჟინერიით. ჩვენმა გუნდმა მოუმზადა პრეზენტაცია, გავაცანით ინჟინერია როგორც პროფესია და ასევე ვაჩვენით ის თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელსაც ზენონის გუნდი MVP-ს პროექტირების დროს იყენებს. მოსწავლეებს შესაძლებლობა ჰქონდათ გასაუბრებოდნენ სხვადასხვა მიმართულების ინჟინრებს, ენახათ მათი ყოველდღიური საქმიანობა და პრაქტიკაში ენახათ რას ნიშნავს იყო ინჟინერი. კომპანია ზერონი მოგეხსენებათ აქტიურად არის ჩართული საგანმანათლებლო პროექტებში. მაგალითისთვის ჩვენ მემორანდუმი გვაქვს გაფორმებული თავისუფალ უნივერსიტეტთან, თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები ჩვენს კომპანიაში გადიან პრაქტიკებს და ხშირ შემთხვევაში აგრძელებენ მუშაობას. დღევანდელი დღის გასვათ ჩვენ ვაპირებთ სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები მოვიწვიოთ ზერონის ოფისში, ჩავატაროთ გაცნობითი პრეზენტაციები, რათა მოხდეს ინტერესის გაზრდა ამ სფეროს მიმართ და მოსწავლეებს შეექმნათ რეალური შთაბეჭდილება თუ რას ნიშნავს გახდე და იყო ინჟინერი. დავესწარე შეხვედრას კომპანიაში და დღევანდელი დღე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება ჩემთვის პროფესიული კუთხით, რადგან ვფიქრობ, რომ გავაგრძელო სწავლა ინჟინერიის მიმართულებით და დღევანდელი გამოცდილება კარგად დამეხმარება იმისთვის, რომ ორიენტაცია მქონდეს პროფესიული და დღევანდელი დღე განსაკუთრებით ინფორმაციული და მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის.